თბილისის ზოოპარკში გაატარა ჩვენი ჟურნალისტი თამარ გუბაშვილი მოხალისე იყო და მომვლელებს ვოლიერების დალაგებაში ზოოპარკის ბინადრების გამოყვებაში და მოვლაში მიეხმარა. იმედის დილა ჩლიქოსნების განყოფილებაში გაანაწილეს, სხვათა შორის თუ გიყვართ ცხოველები და მათთან ერთად მეტი დროის გაატარება გინდათ, ნებისმიერ თქვენგანს, რომელსაც 18 წელი უკვე შეგისრულდა, ზოოპარკში მოხალისედ მისვლა და მუშაობა შეგიძლიათ. ასე რომ ვნახოთ თამარ გუბაშვილმა როგორ გაართვა ამ ექსპერიმენტს და დავალებას თავი ამჯერად. ახლა დილის 9 საათია და როგორც მოხალისე ზოოპარკში მუშაობას ვიწყებ. პირველ რიგში რაც მომცეს და რაც მთელი დღის განმავლობაში უნდა მეცვეს, ეს არის სპეციალური ჟილეტი და ასევე რაც მნიშვნელოვანია მუშაობის დროს, სპეციალური ხელთათმანი. ზოოპარკის სტუმრების დასახვედრად მზადებას ყოველ დილით ადრიანად იწყებს. სანამ ცხოველების სანახავად ბავშვები მივლენ, ყველა ბინადარი გამოკვებილი და ყველა ვოლიერი დასუფთავებული უნდა იყოს. ჩლიქოსნებისთვის მთავარი საკვები ჩალაა. სწორედ ამიტომ მომვლელ ბასო ხეოშულთან ერთად პირველად თივის სათავსოში მივდივართ. ახლა საჭმელი იმ ვოლიერში მივიტანეთ, სადაც ცხენები ბელა და კინტო, კამეჩები ჩოლკა და ბუგი-ბუგი, აზავერი ანტილოპა და კიდევ რამდენიმე ჩლიქოსანი ერთად ცხოვრობს. ეს ამდენი სხვადასხვა ცხოველი ერთად როგორ ცხოვრობს? აი ამ ტერიტორიას ვეძახით აფრიკას. ამ ტერიტორიას. კი, როგორ არა, უკვე ჩეულებს. ვოლიერის ყველა ბინადარი მშვიდია. შეიძლება მოეფერო ამას თამამად. ეს ეს ჩოლკა. ეს ჭკვიანია, ნოგეში ძალიან თვინიერია. გამონაკლისი მხოლოდ კამეჩი ბუგი-ბუგია. სწორედ ამიტომ მასთან შესვლამდე მომვლელები ბუგი-ბუგის თოკით აბამენ. შემოვედი აი ამ ტაჭკით სავსე, დატვირთული მქონა თივი. აი დამეჯახა ეგრევე ამომატრიალა ტაჭკიანად. მას შემდეგ რაც საკვები გადავანაწილეთ, უკვე ვოლიერის დასუფთავების დრო დგება. აი ძალიან დიდებს არ დაეზალო ეგ, რატო ისი ჟიმია ფიზიკურად როცე ეს კამეჩისა განსხვავებული წონის. ეს არის საწყობი, სადაც ზოოპარკის ბინადრების საკვები ინახება. ახლა მათ ხილი და ბოსტნეული უნდა მოუმზადოთ. ჩლიქოსნების უმეტესობის საყვარელი საჭმელი ხილი და ბოსტნეულია. განსხვავება მხოლოდ ის არის, რომ ყველა მათგან საჭმელი სხვადასხვა ზომებად უნდა დავუჭრათ. გარდა იმისა, რომ ყველასთან სხვადასხვა ზომის საკვები მიგვაქვს, განსხვავდება მათი ჭამის ტექნიკაც. მაგალითად, სამხრეთ ამერიკიდან ჩამოსული ტაპირის სახელად ტაპი ყველაზე უწყინარი ცხოველია. ამიტომ მასთან ვოლიერში შესვლა და მისი ხელით გამოკვება ახალბედა მოხალისეებისთვისაც შეიძლება. მთავარია საკვები ხელის გულზე დაიდოთ. ამას უყვარს მოფერება, დაუარცხნა, ზაფხულში წყალი უყვარს. და არის ძალიან წყნარი. კი, თქვენ თვითონაც ხედავთ როგორი წყნარი არის. აი მოდი ახლა გასწავლო როგორ უნდა დავარცხნო. წყნარი და მშვიდი ტაპირი მოუსვენარ ლამებთან ერთად ცხოვრობს. სამხრეთ ამერიკელი ლამა კუსკო მათ შორის ყველაზე პატარა და ყველაზე ცელქია. კუსკოს თამაში უყვარს და შეიძლება გამოგეკიდოთ. ამიტომ საჭმელს ვოლიერის გარედან მუყრით. რა უნდა? შია, აჰა, მოდი ჭამე. კენგურუ კიკი ფრინველებთან ერთად ცხოვრობს. შიშარაა და ბევრი ხალხი არ უყვარს. კენგურუ კიკისგან განსხვავებით უცხოების არეშინია სირაქლემა ემის. მის შემთხვევაში ყველაფერი პირიქით მოხდა. დიდი არაფერი, აგე ჭამს უბრალოდ. აი მეც. ჰა, კიკი. მე წავიდეს რა. კიკისა და ემისგან ზოოპარკის შემდეგ ბინადართან მივდივართ. არაფერი შიში არ ქონდა, არანაირი. როგორ შემოქმედი? ახლა უნდა შევიდეთ ორკუზიან აქლემთან, რომელსაც ქვია ვილი. ანუ მისი ჭამის დრო მოვიდა. ვილი, მოდი, მოდი. ცოტა მეშინია. არა, შიში არ აქვს, თავი შიში არ მაქვს. ეს კიენი ვიცი.
პრიმალი. ძალიან ბევრს ხო არ ვაჭმევ ერთად. ეს სულ უნდა ჭამოს? 5 კილოს აგლეჭელი ერთჭამს. აი, ერთ ჭამაზე 5-6 კილო. აკლემ ვილიდან ინდოეთიდან ჩამოსულ მალკასა და გრანდისთან გადავინაცვლეთ. ორივემ იცის რომ როდესაც მათთან საჭმელი მიაქვთ ფრჩხილების გაკეთების დრო წდება. ეს ახლა რა შვებით? აი ვაცი თამ შემეტეს რა საქმე. ჩამოსული ძილო გამთათოი. ჩეთამის. აი მე არ ტკივა? არა, ფრჩხილია, ფრჩხილია. მას შემდეგ რაც მალკასა და გრანდის ბრჩხილებს მოვუწესრიგებთ, მიტანილი საჭმელი ბოლომდე უნდა ვაჭამოთ. დღეში დაახლოებით 80 კილო ხილბოსტნეულსა და თივას მიირთმევენ. მთავარია სათლით საჭმელი ახლოს არ დაუდოთ. ახლოს არ დაუდოთ ვეტრო. ჩლიკოსანი დაპურებულია, ყველა ვოლიერი გაწმენდილია, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩემი მოვალეობა როგორც მოხალისის პირნათლად შევასრულე. საღამოს 6 საათიც გახდა და ჩემი სამუშაო დროც დასრულდა.